სტატისტიკის თანახმად მნიშვნელოვნადაა გაზრდილი თანდაყოლილი პათოლოგიების რიცხვი. ორგანიზმის ნორმალური აგებულების გადახრა, რასაც ადგილი აქვს უმეტესად ემბრიონულ პერიოდში, იშვიათად კი დაბადების შემდგომ და სწორედ ამ თემის და პრობლემის მიზეზებსა და პრევენციაზე ვისაუბრებთ მოწვეულ სტუმართან ერთად. ნამდვილად და მოიწვიეთ ამ თემაზე სასაუბროთ მოიწვიეთ სტუმარი. ექიმი რადიოლოგი ქალბატონი გენრიეტა გაგოშიძე. პირველ მშვიდობის დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ერთი სიტყვით, ესე იგი როგორც ვიცით, თანდაყოლილმა მანკებმა ბოლო პერიოდში ჩვენი ინფორმაციით ესე განსაკუთრებულად მოიმატა. საინტერესოა ეს ინფორმაცია მართლაც სასია თუ არა და რა შეგიძლიათ გითხრათ უკვე მის მიზეზებზე და მის გამომწვევ მიზეზებზე. ან ჯერჯერობით ალბათ თავად დაავადებას. დეფინიცია. დიახ. დიახ, მე სამები თქვენ სტელა მაყურებელს შვიდობიან დილასოსურებ და მინდა გითხრათ, რომ განვითარების თანდაყოლილი მანკების შესახებ თვითონ მოსახლეობაში ინფორმაცია არის შემდეგი, რომ ასოცირდება გულის მანკთან და კურთხლის ტუჩთან, ეგრე წოდებულ კურთხლის ტუჩთან, მედიცინის ენაზე არის ნაპრალის ასის და ტუჩის. მე დავთქვა, რომ ეგ ესე არ არის, სინამდვილეში განვითარების თანდაყოლილი მანკი შეიძლება გქონდეს ნებისმიერ ორგანოს და სისტემას, რაც კი ადამიანს გააჩნია და მისი ფუნქციის მოშლა არის ეს, როგორც თქვენ ძანეთ დეფინიცია, მისი განვითარების თანდაყოლილი მანკი. და სტატისტიკურად მართლაც გაზრდილი არის და ეს 8 მილიონი ბავშვი იბადება განვითარების თანდაყოლილი მანკით წელიწადში. ეს ძალიან დიდი ციფრია. აქედან 2 მილიონის შემთხვევა თავდება ლეტალური გამოსავლით, ხოლო 3 მილიონი ბავშვი უნარშეზღუდული რჩება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ციფრია. ციფრები საკმაოდ დიდია. მოდი მაშინ უფრო კარგად რომ განმარტოთ მაყურებლისთვისაც, აი რას ნიშნავს თანდაყოლილი მანკი, ანუ რა დაავადებებთან და რა ორგანოებთან ების დაავადებებთან გვაქვს საქმე. ნებისმიერი ორგანო და სისტემა, რაც კი ადამიანს გააჩნია. ეს არის ცენტრალური ნერვული სისტემა, გულ-სისხლძარღვთა სისტემა, სასუნთქი სისტემა, ნეფროურინალური სისტემა, სასქესოზე და ყველა სისტემის ნებისმიერი ორგანოს თუ კი ფუნქცია არის დარღვეული, უკვე არის განვითარების თანდაყოლილი მანკი. მაშინ რომელი ხდება ყველაზე ხშირად? ყველაზე ხშირად მსოფლიოში ცენტრალური ნერვული სისტემის განვითარების მანკი ხდება. ეს არის ხერხემლის თიაქარი, გიდროცეფალი, ანენცეფალია, ცეფალოცელე და ასე შემდეგ. მაყურებლისთვის ეს ტერმინების ჩამოთვლა ნაკლებ გასაგები არის, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ცენტრალური ნერვული სისტემა არის ლიდერი განვითარების თანდაყოლილი მანკებში. თუ არის საერთოდ თქვა შესაძლებელი რომ ეს მანკი აჩვენოს ეხოსკოპიურმა გამოკვლევამ ადრეულ პერიოდში და თუ არის შესაძლებელი თქვა ამ შემთხვევაში რა ხდება, ალბათ შესაძლებელია რომ გამოსტორდეს მდგომარეობა, ხო? აუცილებლად ეს ამის შესახებ უფრო დაწყებით პრევენციულ ინტერვენციებში მოგახსენებთ, მაგრამ ორი სიტყვით ვიტყვი რომ ეს აუცილებლად სკრინინგი ხდება, ეს არის მეორადი პროფილაქტიკას ეკუთვნის, სკრინინგი იმისა რომ ადრეულ ვადაზე იქნეს გამოვლენილი ცენტრალური ნერვული სისტემის თუ პათოლოგიების მანკი და ეს იქნება ინფორმაცია მიწოდებული მშობლებისთვის და ერთად ექიმთან ერთად გადაწყვეტილი იყოს კორეგირებადი არის თუ არა მანკი, ანუ ექვემდებარება თუ არა კორექციას და სიცოცხლის უნარიანი არის თუ არა ნაყოფი. ანუ ადრეულ პერიოდში უფრო შესაძლებელია რომ სამთვის ვადაზე შესაძლებელია რომ უმეტესობა მანკებისა იყოს. რამდენად ინფორმირებული არის ჩვენი ინფორმირებულები არიან და მზად არიან ჩვენი თანამოქალაქეები ასეთი შემთხვევებისთვის, ანუ რამდენად ყურადღებით არიან მშობლები? პრინციპში ეს ამ კუთხით ყურადღება არ არის მოდუნებული ნამდვილად ჩვენი მოსახლეობის, მაგრამ მე სხვა კუთხეზე მინდა და ყურადღება გამემახვირება და თქვენი ეთერი მაძლევს ამის საშუალებას, დიდი მადლობა ამაზე, რომ მე მინდა რომ პროფილაქტიკაზე გამომახვილო ყურადღება, ის რომ უკვე როდესაც ჩვენ ამ ინფორმაციას ვაწვდით, ეს არის უკვე მეორადი პროფილაქტიკა, მაგრამ მე მინდა პირველად პროფილაქტიკაზე გამომახვილო ყურადღება და ჩემი სამიზნე პოპულაცია უნდა იყოს 18-დან 32 წლამდე ასაკის ადამიანები, რომელიც აპირებენ ოჯახის შექმნას. აი იმათ მინდა მიუწოდო და მათ აი მივიტანო ამ ადამიანებამდე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამის პრევენცია შესაძლებელია. უკვე როდესაც ყოველთვიურად ხდები ყოველკვირეულად ამ ფაქტს, რომ მოდის ახალგაზრდა ლამზი ცოლქმარი, ჯანსაღი და განვითარების თანდაყოლილი მანკის დიაგნოზს ვაძლევ თავი მის შვილზე ნაყოფზე და რატომ ექიმო? ეგ არის ძალიან ხშირი შეკითხვა და ამას ყოველთვიურად ხდები ამ უკვე ეს რომ არ მოხდეს, აი რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ეგ არ მოხდეს? ჯერ მინდა გითხრათ გამომწვევი მიზეზები.
აი რა იწვევს ამ განვითარების თანდაყოლილ რატომ ჩვენ ხომ ჯანმრთელები ვართ რატომ არის ჩვენი ნაყოფი განვითარების მანკით გამოწვევი მიზეზები ზემინდა მოკლედ ფილოსოფიაა მულტიფაქტორიული ანუ მრავალი ფაქტორის გავლენა არის ზედ მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის სამი ფაქტორი გამოყოფდი ეს არის გენეტიკური 15-25% მოდის მასზე ის გენოფონდი რაც ჩვენ გაგვაჩნია და მინდა გითხრათ რომ ამის შეცვლა მოდელირება ჩვენ არ შეგვიძლია ის რაც მშობლებიდან მივიღეთ ეს არის ჩვენი გენეტიკა მას ჩვენ ვერ შევცვლით მაგრამ არის მეორე გამომწვევი ფაქტორი ეს არის გარემო ფაქტორი. გარემო ფაქტორში ჩვენი ტელემაყურებელი აუცილებლად მოისაზრებს ალბათ რადიაციულ ფონს, გამაგამოსხივებს, ექსპოზიციურ სიმძლავრებს და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ესი არ არის გარემო ფაქტორის ნაყოფისთვის იგულისხმება დედის ორგანიზმი. ანუ რა მდგომარეობაში ხდება დედის ორგანიზმი ორსულობას. ეს არის კინოდეფიციტური მდგომარეობები, იოდოდეფიციტური მდგომარეობები, ასე ჰიპერტენული დაავადებები, სხვა ექსტრაკენიტალური ინფექციები და ასე შემდეგ. ანუ დედის ორგანიზმი რა მდგომარეობაში არის ამ დროს, როდესაც ორსულობა უნდა დადგეს. ეს არის რამდენი მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ეს თემაც რო განვარცოთ ამ შემთხვევაში, დედის მომზადება ამ თვალსაზრისით, რომ ვთქვათ, ეს მეორე ვარიანტი გამოვრიცხოთ. ეს არის და თავიდან ავიცილოთ ორგანიზმის ნორმალური აგებულების გადახრა უკვე ემბრიონულ პერიოდში და არა დაბადების შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენად ჩვენ არ შეგვიძლია გენეტიკის შეცვლა. ჩვენ შეგვიძლია აი ამ ფაქტორებზე ვიმუშაოთ, რომ აუცილებლად ორსულობამდელი კონსულტაცია ექიმთან, რომ ყველა ეს მდგომარეობა იყოს კომპენსირებული. ყველა ეს იოდოდეფიციტორია აუცილებლად ინფექციებზე გამოკვლევა, სრულფასოვანი კვლევა ქალის გინეკოლოგთან თუ ამას მიმართოთ, ეს არის ოჯახის დაგეგმა, ხო, ორსულობის დაგეგმა. ეს აუცილებლად მოახდენს ამ ყველაფრის კომპენსაციას და უკვე ორგანიზმი გაჯანსაღებული. შაქრიანი დიაბეტზე მინდა გითხრათ. არ უნდა შევაშინოთ ჩვენი მაყურებელი, მაგრამ მინდა გითხრათ, 4 ჯერ იზრდება შაქრიანი დიაბეტის შემთხვევაში გულის დახტა სისტემის მანკები ნაყოფზე. ეს ძალიან დიდი ციფრი არის. ან ისე ჭარბწონიანი ადამიანების ხვედრითი წილი ეს არის, რომ ძალიან მაღალია მათი რისკი განვითარების თანდაყოლილი მანკებით გულის დახტა სისტემის. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში პრევენცია. პრევენცია დედა უნდა კომპენსაცია გაუწიოს ამ შაქრიან დიაბეტს. აუცილებლად ენდოკრინოლოგის კონსულტაცია და გარკვეული მთელი ეს ორსულობის წინა პერიოდში, მთელი ორსულობის პერიოდში უნდა იყოს კომპენსირებული ეს დაავადება აუცილებლად. მაშინ უკვე შედეგი იქნება უკეთესი. დიახ. და მესამედი ეს არის ქცევითი ფაქტორი. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ქცევითი ფაქტორები, ეს არის რა თქმა უნდა ეს მავნე ფაქტორების, ალკოჰოლისა და თამბაქოს მოხმარება, მაგრამ ქცევით ფაქტორში უკვე პირველ რიგში გამოდის კვებითი ფაქტორები. ძალიან მნიშვნელოვანია კვებითი ფაქტორი. ტკბილეულის მოხმარება, ტკბილის მოხმარება ზოგადად, ადვილად ათვისებადი ნახშირწყლების მოხმარება, არაზომიერი. ეს უკვე ერთ-ერთი ფაქტორი არის განვითარების თანდაყოლილი მანკების მინდა გითხრათ და ჯერად ორსულობის პერიოდში და ორსულობამდე პერიოდში. დიახ, საერთოდ ზოგადად ჩვენი ქცევითი ფაქტორი. ჩვენ უფრო ქართველი ადამიანის ბუნება ესეთია, რომ უფრო მარტივი ამისთვის რომ ეს გამაგამოსხივებას დააბრალოს ვიდრე მის ქცევით ფაქტორს რომ ის მოიხმარს ალკოჰოლს და ასე შემდეგ. დიახ. თუმცა როცა გააზრებული გაქვს ეს ნაბიჯი ქცევით ფაქტორს უკვე რეაქცია უკვე უნებლიეთ და არა რაღაცა გამიზნულოთ. აი ეს ერთით როგორ არის ამაზე ძალიან მნიშვნელოვანი თემა შეეხეთ თქვენ ეხლა როცა ეს მკითხეთ ქცევითი ფაქტორი მე არ მეგულება დედამიწაზე ადამიანი რომელმაც არ იცოდეს რომ ძალიან მავნე არის თამბაქოს მოხმარება. მაგრამ ის დამოკიდებულებას არ ცვლის ამისადმი. აი ძალიან მნიშვნელოვანია იცოდე ამის შესახებ, ერთი არის რომ გაქვს ინფორმაცია ამის შესახებ, მაგრამ თქვენ დამოკიდებულებას არ ცვლით ამის შესახებ. იცით რომ ის მავნია, მაგრამ კვლავ მოიხმართ. ეს კონტინგენტის მიხელს არ ჩავიქნევ და პირიქით თქვენს დახმარებას ვითხოვ, რომ მას მედიის საშუალებით მათ მივაწოდოთ უფრო ღმად ეგ ინფორმაცია. პროპაგანდა რომ ის ერთ მშვენიერ დღეს რაღაც დაფიქრდება და ეკნება ეგ. შემიგვიყვანოს, დიახ. ამ მავნე ჩვევამ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია. Ну ეს იყო რაც ქცევითი ფაქტორებზე ძალიან დიდხანს შეიძლება ისაუბროს, მაგრამ მოკლედ აი ესე შემიძლია ვთქვა. და ბოლოს პრევენციული ინტერვენციები ალბათ. დიახ, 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 ამ თემაზეც ძალიან. ანუ როგორ გამოიხატება სიმპტომებში ეს ცენტრალური ნერვული სისტემის მანკი?
ეთეთ ჩვენ პრევენციაზე როცა ვსაუბრობთ, ყველაზე დიდი მნიშვნელობა მინდა ამ კითხვას მივანიჭო და მაყურებელი მინდა რომ უფრო ყურადღებით იყოს ამისადმი, რომ პრევენცია ეს ნიშნავს, რომ არ მივცეთ საშუალება ჩაისახოს. როცაც უკვე ფაქტის წინაშე გახართ, ეს არის მეორადი პრევენცია. მაგრამ პირველადი პრევენცია არ მივცეთ საშუალება ჩაისახოს განვითარების სტანდარტული მაგით. ეს არის ყველა სამიზნე პოპულაცია და გაამახლოს ამაზე ყურადღება. იმიტომ რომ ეს უკვე როცა ფაქტის წინაშე დიდი პრობლემების წინაშე გახართ და ეს მანამდე ხდება და ეს ჩვენს ახალგაზრდებს როდესაც შექმნიან ოჯახს, ატომღაც ესე არის ტრადიცია რომ დაორსულდება მაშინ უნდა მიმართოს გინეკოლოგს, ხო? მიან გინეკოლოგს. მანამდე ძალიან იშვიათად. დიახ, უმეტესად. ან თუ კი პრობლემები აქვს უშვილობის, მაშინ დაიწყებენ რომ მიმართავენ გინეკოლოგს. მე მინდა მოუწოდა მოსახლეობას. იმ ჩვენ მაყოტელი მაყურებელს რომელიც არის აპირებს ოჯახის შექმნას. შექმნით თუ არა ოჯახს, მაშინ მე უნდა მიმართოთ მიან გინეკოლოგს იმისთვის რომ დავგეგმოთ ორსულობა. ორსულობის დაგეგმა რომ არ იცოდეს ესეთი მიან გინეკოლოგი საქართველოში არ მეკუთვნება, რომ ან არ ადეკვატური სერვისი არ შეთავაზოს ადამიანს. ესეთი არ მეკუთვნება სიმართლე გითხრათ. ამაში გამოიხატება რომ ის გაუკეთებს ანალიზებს, თელი რიგ ანალიზებს ინფექციებზე, მის მდგომარეობას გამოკვლევს, როგორც დედისასაც მომავალი მამის მდგომარეობას და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თქვით რომ ყველაზე დიდი მასშტაბის ეს არის ნერვული მილის დეფექტები, ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ სამი თვით ადრე ვინც გეგმავს ორსულობას მიიღოს ფოლიუმის მშავა. ეს პრეპარატი ძალიან დაბალი ღირებულებისა, ხელმისაწვდომია აბსოლუტურად ყველასათვის და ეს პრეპარატის მიღება თავიდან აგვაცილებს მთელ რიგ პათოლოგიებს, ცენტრალური ნერვული სისტემის, ნერვული მილის, ღეროს პათოლოგიები ყველა იქნება აცილებული ამ ელემენტარული პრეპარატის საშუალებით, რომელიც კიდევ ერთხელ მეორებ სამი თვით ადრე უნდა მიიღოს წვილმა რომელიც გეგმავს ორსულობას. აი თანდაყოლილი მანკის აღმოჩენის შემთხვევაში, აი ჩვენთან არ ვიცი რამდენად ჩვენთან ზოგადად ცნობილია რომ ყველაზე ესე იგი გავრცელებული არის კურტლის ტუჩი და ეს ხახა. აი ამ შემთხვევაში მისი აღმოჩენის შემთხვევაში თუ არის შესაძლებელი რომ თქვათ მაინც აღმოიფხვრას ეს პრობლემა. ანუ უფრო რა ასაკში შეიძლება ჩარევა უბრალოდ. კი ბატონო, კი პასუხებთ, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ განვითარების სტანდარტული მაგი ხშირად ასოცირდება ამ პრობლემების. კურთხლის ტოჩთან მომიტევებს სამედიცინო. ესეთი ვიზუალურია და უფრო თვალსაჩინოა. კი მესმის. ეცეთ ჩვენ სამედიცინო საზოგადოება მომიტევებს, რადგანაც კურთხლის ტუჩი მგლის ხახა ცხოველებს ადამიანებს შედარება არაეთიკური არის და ეს არის ტუჩის ნაპრალი და ხახის სასის ნაპრალი, მაგრამ მე როგორც ახალ ხახის ცხოველების ამ ტერმინებით არის მე ამიტომ ცნობილი. დიახ. ეს ძალიან ადრეულად ვადაში შეიძლება 4-განზომილებიანი ულტრაბგერითი კვლევის საშუალებით გამოიკვლეს, ეს უკვე 16-17 კვირაზე. აბსოლუტურად შესაძლებელია რომ ეს დიაგნოზი დაისვეს. მშობლებს აეხსნებათ ინფორმირებული თანხმობა. ეს არ არის ის პათოლოგია რომის კორიგირება არ შეიძლება. დღევანდელი მედიცინა ძალიან კარგად არის განვითარებული და ისეთ კორექციას აკეთებს რომ თვით სიმღერაშიც კი ხელს არ შეუშლის. იცით ალბათ მიხეილ ბაიარსკის კურთხლის ტუჩი აქვს ჯერ როდის გაკეთებული და ის არჩეული მომღერლად ითვლება. ასე ესეთი ელემენტარული კოსმეტიკური პათოლოგიები დიდ პრობლემას არ წარმოადგენს, მაგრამ არის უფრო სერიოზული პრობლემები. ეს არის, როდესაც ცენტრალური ნერვული სისტემის თუმცა ამ პრობლემის აღმოფხვრა ემბრიონულ პერიოდში, აი თქვათ აი ამ დაავადებების პერიოდში შეუძლებელია და აქედან გამომდინარე უკვდაბადების შემდგომი ჩარევა. მეორადი პროფილაქტიკა ნიშნავს ამ ულტრაბგერით კვლევას, რომელიც ადრეულ ვადებზე აღმოაჩენს და ინფორმაციას მიაწვდის მშობლებს იმის შესახებ, რამდენად კორეგირებადია ეს მანკი. აი მაგალითად ანენცეფალია, ცეფალოცელია, სპინა ბიფიდა. არის ფორმები, რომლების კორეგირებადია, არის ფორმები, რომლების სიცოცხლესთან შეუთავსებელია. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ორსულობა უნდა შეწყდეს. ალბათ საზოგადოების დიდი ნაწილი, ესე იგი, მიმართავს ხოლმე ხო ეხოსკოპიურ კვლევას, ვთქვათ, იმ პერიოდში განსაკუთრებით, როცა ვთქვათ, შესაძლებელია, რომ მეტი ინფორმაცია ქონდეთ იმ მდგომარეობაზე, ვთქვათ, რაც ემბრიონულ პერიოდში არის დაყოფთან დაკავშირებით და ასევე მის დაბადების შემდგომაც. აი, რამდენად დიდია სიფრთხილე საზოგადოების მხრიდან და იმ მშობლების, რომლებიც, ვთქვათ, მომავალ შვილებს ელოდებიან, ხო? სხვათა შორის ულტრაბგერით კვლევაზე ვერ ვიტყვი, რომ ადამიანები რაღაც
არ კიდებიან სიფრთხილით თავის ნაყოფს, ერთადერთი შეიძლება ითქვას, რომ ადეკვატური სერვისი უნდა იყოს მიღებული და ყოველთვის ეგ არ არის შესაძლებელი სამწუხაროდ, არ მინდა ვთქვა ცუდი კოლეგებზე გამომიდეს, მაგრამ ყოველთვის ადეკვატური ვერ არის სერვისი, ან აპარატურის დეფიციტია, ან კვალიფიკაციის დეფიციტი, თორემ თუ მომართვიანობა არის ძალიან მაღალი მოსახლეობაში, მინდა გითხრათ. ის რომ პირველადი პრევენციაზე ძალიან დაბალია მომართვიანობა და არავინ ძალიან ცოტა ნაწილია ვინც გეგმავს ორსულობას, მაგრამ უკვე ორსულობის პერიოდში მომართვიანობა ძალიან მაღალი არის. უბრალოდ უნდა იყოს ადეკვატური სერვისი შეთავაზებული. როგორც აპარატურის მხრივ, აპარატურას უნდა ქონდეს ის შესაძლებლობა, რომ ადრეულ ვადაზე მოქცეს საშუალება ამის გამოვლინების და კვალიფიკაციის დეფიციტი. სამთვის ვადაზე არის მარკერები სპეციალური. ყველა ორსულმა უნდა გაიაროს 11-დან 14 კვირამდე ულტრაბგერითი კვლევა, რადგანაც გამოვლინდეს ის მარკერები, რაც არის განვითარების თანდაყოლილი მანკების და სხვა პათოლოგიების მარკერი. ეს არის კისრის ნაკეცის სიგანე და ცხვირისწვლის დაზომვა. არის კიდე სხვა მარკერები, აღარ გამომახვილებ ხოლმეს, ძალიან მნიშვნელოვანი ვადაა და ყველას მოუწოდებ 11-დან 14 კვირამდე აუცილებლად უნდა იყოს ულტრაბგერითი კვლევა ჩატარებული.